Tu da etsemi, is samodgomashi arda gekhmareba. Tu shetsdebi, is sakhalkhot daktsinebs. Is neroebze tamashis virtuozia da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaraghebulia mikrofonit da tsalien sashishia. Jokeri, David Liklikadzis saavtoro gadatsema. Usmine qoveldghe, shabat kviris garda, tsveli khalakis etershi. Jokeri, sasatsiloa. Ქეთი დოლიძემ რომ დაარტყა პუტინს, მაშინ მივხვდი რომ რუსეთის ტრაგიზმი გარდაუვალი იყო. არ ვხუმრობ, მართლა გალანძღა პუტინი და არც იმას ვხუმრობ რომ ეს ნამდვილად არის პუტინის დასასრულის დასაწყისი. Ეს გადაცემა ჯოკერია, მე დათო ლიკლიკაძე ვარ, თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 79. გამარჯობა. Ქეთი დოლიძემ რომ თქვა პუტინი გადაშენდესო, მაშინ მივხვდი რომ ეს ომი უკრაინის გამარჯვებით დასრულდება. Ქალბატონო ქეთი, თქვენი გამოსვლა იმედზე ძალიან კარგი იყო, მაგრამ თქვენს კუკარაჩას ვერ ჯობდა ნამდვილად. ხოდა კიდე 4 წლის წინ კრემლში გაგზავნილი წერილი დაგივარდათ. ნაწყვეტი იმ სამარცხვინო წერილიდან, რომელსაც არანაკლებ სამარცხვინო ხალხი აწერს ხელს. 80-იანი წლების მიწურულს, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა, საქართველო ყველაზე მძლავრი ეკონომიკის მქონე რესპუბლიკა წარმოადგენდა. მისი ხალხი მდიდარი იყო მოსახლეობის რაოდენობით, რომელიც 5.500.000 შეადგენდა. პროდასავლუმა პოლიტიკამ და ქართველების სწრაფმა ნატოს სამხედრო ალიანსისკენ გაართულა საქართველოს ურთიერთობები მეზობელ რუსეთთან და სწორედ ამან განაპირობა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის რღვევა. Შექმნა სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები და შეაფერხა ქვეყნის განვითარება. Ხალხი გაღატაკდა და მოსახლეობის რაოდენობა 4 მილიონზე დაბლა ჩამოვიდა. ამას წერს 4 წლის უკან პუტინს ქართველი ხალხი. მას ხელს აწერენ რობერტ სტურუა, რეზო ამაშუკელი, ქეთი დოლიძე, ელიზბარ ჯაველიძე, თამას წივწივაძე, გოგი ქავთარაძე, გოგი ხარაბაძე. Და ეს ხდება 4 წლის უკან, ანუ აგვისტოს ომი უკვე მომხდარია. პუტინს წერენ წერილს. ვინაიდან ქვემორე ხელის მომწერთა უმეტესობა გარდაცვლილია და მეორე ნაწილი კიდე კაცმარიცის სად არის, მოდი გავიაროთ ეს თემა, უკომენტაროთ. ახლა კი რამდენიმე კარგი ამბავიც. როდესაც პუტინი სტატუს უცვლის ბირთვული ძალების მდგომარეობას, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპისკენ მიმართული გზავნილი. აშინებს თავის ჭკუით, თუმცა რომ არავინ შეშინდა, მას შემდეგ არც უხსენებია ბირთვული ბომბი. როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები პასუხობს, რომ არაპირებს რუსეთზე თავდასხმას, ეს არის რუსეთის შიდა საზოგადოებაზე გათვლილი გზავნილი, მკაფიო გზავნილი, რომ პუტინი წირავს მთელ რუსეთს და ამ ქვეყნის მთელ მოსახლეობას ბირთვული კატასტროფისთვის. როდესაც უკრაინა აგზავნის გაეროში მოთხოვნას პუტინის მიერ სამხედრო დანაშაულის ჩადენის თაობაზე, ეს არის გზავნილი რუსეთის შიდა წრეებისათვის, ძალოვანებისათვის, რომ ქვეყანას მართავს სამხედრო დამნაშავე და ცოტა ფრთხილად უნდა იყვნენ ომის დასრულების შემდეგ. როდესაც გაეროს ქვე სტრუქტურა, ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაცია მოუწოდებს წევრ ქვეყნებს რუსეთის გარიცხვისაკენ, როდესაც ფიფა კრძალავს ყველანაირ თამაშს რუსეთის ტერიტორიაზე, როდესაც ბიპი ყიდის თავის წილს როსნებთან ერთობლივ სტრუქტურებში, როდესაც ევროპის ცა იხურება, ეს არის გზავნილი მსოფლიოსათვის, რომ რუსეთთან საქმე აღარავინ არ უნდა დაიჭიროს. როდესაც გერმანიის კანცლერი ბუნდესტაგში ასეთი სიტყვით გამოდის, როდესაც არც ერთი დასავლელი ლიდერის სამყაროს აგრესორს აღარ ელაპარაკება, როდესაც უკრაინას ეს გმირულად უძლებს ურდოს შემოტევას, ეს არის რუსეთში რეჟიმის ცვლილების აუცილებელი დადასტურება. ამის შემდეგ ყველაფერი უბრალოდ დროის საკითხია. წონასწორობის წერტილი აღარ არსებობს, რადგან იმდენად მძიმეა სანქციების ტვირთი და იმდენად სწრაფად ხდება ახლების დამატება, რომ სასწორის პინა მუდმივად ერთხარეს არის დაწეული. ეს სიმძიმე გაჭყლეთ პუტინს. Ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველ დღე, შაბათ კვირის გარდა. Თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Усмине ყოველდღე, შაბათ კვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.